თავის გმირებს. პროგრამას ეწოდება კომუნიკატორი, ჩვენ ნელ-ნელა გადავდივართ აქტუალურ ბლოკში. დღეს რა საკვირველია, საკმაოდ მარტივი იყო დასკანვა ინტერნეტის, იმდენად პოპულარული თემა გვაქვს ერთ-ერთი, რომელიც მოამბეშიც კი მოხდა. ფაქტიურად ეს არის შემთხვევა, როდესაც ინტერნეტ ტროლი ვირუსული, ანუ ვირალური ვიდეო. მე ვკვედი, ნატურალური ტროლი გახდა ინტერნეტ ტროლი. ხო, იმის გამო რომ რაღაცა გარკვეულმა პოლიტიკურმა პარტიამ გამოაგდო ის თავის ვებგვერდზე და ეს გავრცელდა რასაკვირველია და საინტერესოა რომ საინფორმაციო გამოშვებებშიც მოხდა, ანუ მოკლედ გეტყვით, კადრს ვერ გაჩვენებთ ვიდეოს, იმიტომ რომ არ აგვაქვს საშუალება რომ გადავფაროთ ის უცენზურო სიტყვები. გარდა მოამბეს და არაერთი სხვა საინფორმაციო გამოშვებაში უკვე მოხდა. ასე რომ ვეკვედი მაყურებელმა მეტნაკლებად იცის. უკვე ასე თუ ისე იცით, ეს არის ის შემთხვევა. ეს არის ის შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთმა ქალბატონმა შეურაცხყოფა მიაყენა პატრულს, ანუ იქ ხდებოდა გადმორეკვები გარკვეულ ახლობლებთან და ეს ადამიანი ძალიან პოპულარული გახდა, რამდენადაც ვიცი, აქ არის რამდენიმე კომენტარი, რომელიც დაიდო მის ვებგვერდზე, რომ ის მადლობელია რომ რუსთავი ორმა გააშუქა ის და პოპულარული გახდა და ასე გადაცემაში. იმიტომ რომ პოპულარობა მოწონს. ეს იგი ჩვენ პოპულარული ადამიანები მოვიწვიოთ. ეთილი არ ვიცი. ხელი შეუწყოთ. დავფიქრდები, საერთოდ თანაწამყვანად ხო. აი ესე ხდება ადამიანების ჩანაცვლება. პოპულარული სახეებით. მაგრამ ყველა საინტერესო ის არის, რომ ამას ძალიან სწრაფი ინტერნეტ რეაგირება მოყვა, ანუ ინტერნაუტების მეშვეობით. მაგალითად ერთ-ერთი ფოტო, რომელიც მინდა გაჩვენოთ, ანუ ვის ურეკავდა ეკა ძალიან საინტერესო, ყველა საინტერესებს ვის ურეკავდა, ჩვენ ვეძახით მას ესეთი ნაზის მოუგონეთ ყურო? არ ვიცი, არაფერი არ. აი ეს არის მაგალითად ის ადამიანი, ვისაც ურეკავდა, ხო? პასუხობს რაც ყველაზე მთავარია. ხო, ერთ-ერთი ვერსია არის, ის ჩამიგდე მეორე ვერსია. ჩაგიგდე მეორე ვერსია. არის აგერ ვერსია, რომელშიც ოღონდ ბოლოს წიდა გახსენდი, აი ეს. ხო, არის ასეთი ვერსიაც, მაგალითად ეს ლართან დაკავშირებული რასაკვირველია. ალბათ მაყურებელს არის მოკლედ დღესდღეობით მეგობრებო ძალიან მარტივია გახდა პოპულარული ის, რასაც ენდი ვორხოლი ეძახდა, რომ აი ყველა სჭირდება თავის 15 წუთი. ყოველ შემთხვევაში აგერ ადამიანმა მიაღწია რაღაცა გარკვეულწილად შეძლო, როგორც იტყვიან რა. როგორც რუსები იტყოდნენ жизнь удалась. ოღონდ უნებურად. უნებურად ალბათ. გათვლილი არ ქონდა. რაც შეეხება დანარჩენ თემას, რაც შეეხება თვითონ პატრულის და შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაქციას, მოკლედ სამინისტროს არ უმთავრდება ისტორიები სამწუხაროდ. ნუ უნდა დაველოდოთ ალბათ რა დარწმუნებული ვარ დღის ბოლომდე რაღაცა გარკვეული პასუხიც იქნება, ყოველ შემთხვევაში შევგვირდნენ რომ იქნება პასუხი. ეს იყო ეკას თემა, თუ ვის ურეკავდა ეკა და 40 ლარიანი როგორ გამოიყურება დღეიდან. 20 ლარი. არა 40 ლარიანი სპეციალური კუპიურა არის. სპეციალური საიუბილეო კუპიურა არის. კუპიურა რომელიც არ გვაქვს და ამიერიდან გვექნება. ეხლა კი ერთი საინტერესო და შესაბამისად საკმაოდ სასიხარულო ამბავი მე ვიტყოდი. ამბავი ეხება ვაკის პარკს და ვაკის პარკში მშენებარე სასტუმროს ბუდაპეშტს, რომელიც რესტორნის ნაცვლად უნდა აშენებულიყო რესტორნის ადგილას. გამოქვეყნა დღეს მერის განცხადება, რაც გულისხმობს იმას, რომ ამ ეტაპზე შეჩერებული იქნება მშენებლობა, იქიდან გამომდინარე, რომ აღმოჩნდა გარკვეული ტიპის დარღვევები, ანუ ის დარღვევები, რომელზეც უკვე კარგახანია სამოქალაქო გაერთიანებები, აქტივობები ლაპარაკობენ ამასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი არის ის ფასადი, რომელიც კიდევ უფრო გადაწეულია. აღმოჩნდა, რომ ეს გზა, რომელიც სასტუმრომდე მიდის, ორმხრივად შეუძლებელია, რომ ორმხრივი გზა გაიყვანონ ამ ადგილას. ვიწრო გზა არის და ამისათვის საჭირო არის ის ტყე-კაფი, რომელიც მის მიმდებარე ტერიტორიაზე არის, გაიკაფოს და ამის გაკეთებაც ასევე მიზან შეუწონლად აღიარა თბილისის მერიამ, უпростоრად თბილისის მერიის ზედამხედველობის სამსახურმა და განაცხადა, რომ აუცილებელია გამოიყოს რაღაც სხვა ტერიტორია, სადაც გაგრძელდება ეს მშენებლობა, ну, ამაზე რაღაც გარკვეული დრო ეს კომპანია დაკმაყოფილდება რაღაცა ტერიტორიით ალბათ. ჯერ თვითონ უნდა მოიფიქროს, თუ მას აწყობს რამე სხვა ტერიტორიაზე გადავიდეს და იქ დაიწყოს მშენებლობა და ამის შემდეგ უკვე ის პროცედურები, რომელიც აქ ვაკის პარკთან მიმართებაში დარღვევით
დაიწყო და დღემდე გრძელდებოდა, იქ უფრო სხვანაირად. ანუ შამპანიური გავხსნათ თუ არ გავხსნათ? ჯერ ჯერობით მე მგონი ცოტა წრეზე სიარულს გავს ეს ამბავი, არ არის გამორიცხული. მოქალაქეების და ინვესტორის ინტერესები გვინდა რომ ორივე იყოს დაცული და ამ დანის წვერზე დავდივართ. სხვათა შორის მარიამ ბანქრაძემ, რომელიც არის ერთ-ერთი აქტივისტი პარტიზანული მებაღეობის, რადიო ჯიპასთან საუბრის დროს განაცხადა, რომ თვითონ ფაქტი, როგორც ასეთი, რა თქმა უნდა, მისასალმებელია და ყველა ვაღიარებთ, რომ როდესაც საზოგადოებრივი აქტივობა მსგავსად იქნება დაფასებული თუნდაც მერიის მხრიდან ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს მხოლოდ ერთი ნაბიჯია და ისინი აპირებენ, რომ შეიტანონ დღეს 27 იანვარს 13 საათზე უკვე შეიტანდნენ სავარაუდოდ ადგილმონაცვლეობაზე მოთხოვნას და ესეც თუ დაკმაყოფილდება პრინციპში მე შეგვიძლია გავხსნათ შამპანიური. თუმცა ბევრი შამპანიურის გახსნამდე ალბათ ისევ იქავდებივართ, რომ ცალკეული ობიექტებისთვის ბრძოლა რასაკვირველია მნიშვნელოვანია, თუმცა სისტემურად უნდა იყოს ეს პროცესები ისე მოწესრიგებული, რომ ცალკეული გოჯი, მიწის და ხე და ინვესტორის მიერ ნაყიდი ტერიტორია არ იყოს და საცავ, იმიტომ რომ ვაკის პარკზე თითქმის მეორე წელია გრძელდება ეს ამბავი. მე ჯერ კიდე არ ვიცით. მთავარია რომ ეს ერთი კონკრეტულმა ფაქტმა მოგცეს განზოგადების საშუალება და ასეთივე მიდგომებით იყოს სხვა დანარჩენი პროექტების განხორციელებული, რომელიც დაგეგმილია თბილისში. კიდევ ერთი აქტუალური თემა, რომელიც ამ შემთხვევაში გადასასვლელებსაც ეხება. დღეს რატომღაც გადასასვლელების თემა იყო ძალიან აქტუალური, არა ჩვენ მხოლოდ ალბათ უნდა ინტერნეტში. გავაცნოთ მერე ჩვენს მაყურებელს ის კარგი საიტი, სადაც მათ შეუძლიათ თავიანთი პრეტენზიები, ფეხით მოსიარულეთა პრეტენზიები განათავსონ, თუმცა მანამდე ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ ფოტო ილუსტრაციისთვის. ეს არის ვაკის პარკის გადასასვლელი, მიწისქვეშა გადასასვლელი, სადაც დამონტაჟდა ლიფტი იმისათვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა მარტივად შეძლონ მიწისქვეშა გადასასვლელებით სარგებლობა. და ეს არის დასაწყისი, როგორც დღეს მოამბეში გითხრეს, ამბობენ, რომ ყველა სხვა დანარჩენ მიწისქვეშა გადასასვლელებშიც დამონტაჟდება მსგავსი ტიპის. ძალიან სასიხარულო ფაქტია. კი, მაგრამ ჩვენ გვაქვს მეორე შედარებით არა სასიამოვნო ფაქტი, რომელიც ამ ყველაფერს ებმის, ის რაც უკვე გაკეთებულია, რატო ვაკეთებთ არასწორად, აი ეს ფოტოც მაჩვენებთ. ეს არის პანდუსი, უნივერსალური დიზაინი, რომელიც აქ სადაც უნდა ავიდეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი. ეს რამდენად ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ ჯერ კიბეზე უნდა ავიდეს და მხოლოდ ამის შემდეგ ავიდეს, რომელსაც ისეთი დაქანება აქვს, რომ ფიზიკურად შეუძლებელია. ეს არის ძველ ქალაქში, რამდენადაც ხდები, სერგო პარაჯანოვის ძეგლს ხედავ და ეს უნდა იყოს სავარაუდოდ სანაპიროზე ჩასასვლელი, ბამბის რიგიდან ჩასასვლელი სანაპიროზე. მოკლედ რაღაცები, რასაც ვაკეთებთ, ჯობია რომ თავიდანვე სწორად იყოს დაპროექტებული, იმედი მაქვს, რომ ამ ლიფტებსაც არ ექნება მსგავსი ტიპის პრობლემა. კეთილი, გიგი, ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ ალბათ ხო სამსოზე. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ სტუდიაში პერიოდულად წერთ ძალიან საინტერესო, ფაქტიურად ძალიან ესეთი განსხვავებული ჟანრის მუსიკოსებს. ამჯერად კიდევ ერთხელ გვინდა წარმოგიდგინოთ, ესეც პრემიერა, პირველად შევასრულებთ ამ წარმოგიდგენთ ამ ნაწარმოებს. ისევ და ისევ ჩვენი ძველი ბათუმელი სამსო ნაწარმოებს ეწოდება Prepared to.